მომღერალი ჯორჯ მაიკლი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. გავრცელებული ინფორმაციით მომღერალს ავადმყოფი გული ჰქონდა, რაც საბოლოოდ ლეგენდარული შემსრულებლის სიკვდილის მიზეზი გახდა. მომღერალმა კარიერის მანძილზე 110 მილიონი ჩანაწერი გაყიდა. მისი სადებიუტო ალბომი Faith, რომელიც 1987 წელს გამოვიდა, მუსიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ჩანაწერია. ჯორჯ მაიკლმა სულ 4 სოლო ალბომი გამოუშვა. თითოეულმა მათგანმა ბრიტანულ ჩარტებზე გამოჩენისთანავე პირველი ადგილი დაიკავა. მომღერალი გასული წლის 25 დეკემბერს ჯობა დღეს სახლში გარდაიცვალა. პოლიციის განცხადებით მაიკლის გარდაცვალება სამართალდამცავებში ეჭვს აღარ ბადებს, რადგან ექსპერტიზამ სიკვდილის საბოლოო მიზეზი უკვე დაადგინა. მომღერალმა პოპულარობა 1980-იან წლებში მოიპოვა და მას შემდეგ არაერთი ჰიტის ავტორი გახდა.